Vatslis Gurjaneli Mojadrak Romelsats did Momaval Sutsinas Armetroleb and Datakala Begashuli Chadrak, the Summit Eliarat Status Tum Samkhnis Kamalobashi, Sportis Esaheo by Seshov Quartarum, Otsnebob Chadrakis, Didostat Igartestam Soplio, Gats Nostavi. Datakala Begashul Moguarer Turnirzet Armatebitias Parezam, April Shiki, Evropis, Saskolo, Shejiprebashi, Reps Monatilobas, Norchi Mojadrakis Samomologe, maybe Georgi Baganashuli Siushechi. Shamati. Sursrom snobili mojadrake gakhtes 8 წლის დათაყალაბეგაშვილის მისაბაძის სპორტსმენი ალექსანდრე ალიოხინია. 3 წელია გურჯანის ნანა იოსელიანისა და გია გიორგაძის სახელობის საჭადრაკო კლუბში ჭადრაკის ხელოვნებას ეუფლება. სპორტის სამსახეობის შესწავლა დედის სურვილით დაიწყო, თუმცა შემდეგ იმდენად დაინტერესდა, რომ ახლა ოსტატობას ეცოცნებობს. არაშინებს სირთულეები და ცდილობს პარტიები თავისი გაცილებით დიდ პარტნიორებთან ითამაშოს. ჭადრაკის დაფასთან დაჯდომის შემდეგ დიდხანს არ სჭირდება ფიქრი, რას უნდა გააკეთოს და როგორ დაამარცხოს მეტოქე. Мне мне дало гахте ცნობილი მოჭადრაკე ალექსანდრე ალიოხინივით. Мне მინდა რომ ვითამაშო რაც შეიძლება ბევრ ტურნირში და მოვიგო ხოლმე ტურნირები. თავიდან რომ მოვედი ჭადრაკზე არაფერი არ ვიცოდი. შემდეგ მასწავლეს და დიდ სიამოვნას მენჭებს ჭადრაკის თამაში. ჯერ მხოლოდ 8 წლის არის, თუმცა დათას უკვე იცნობს საქართველო. მან 3 წლის მანძილზე არაერთ ჩემპიონატსა და შეჯიბრში იასპარეზა, საიდანაც მუდამ გამარჯვებული ბრუნდებოდა. გასულ წელს თბილისში სასკოლო ტურნირზე 7 წლის სპორტსმენმა 9 წლის მეტოქეებთან იასპარეზა, მეორე ადგილი დაიკავა და რუმინეთში ევროპის პირველობის საგზური მოიპოვა, სადაც 200 მონაწილეს შორის საკმაოდ წარმატებული ტურნირები ჩაატარა და 10-ში მოხვდა. ტყიბულში გამართულ ჩემპიონატში კი პირველი ადგილი აქვს აღებული. თბილისში მონაწილეობდა ჩიკვაიძის თასის შეჯიბრზე და საკუთარ ქალაქში პირველი ადგილით დაბრუნდა. დათა მახალი წელი წარმატებული ასპარეზობით დაიწყო. 2019 წლის იანვარში გამართულ საქართველოს ჩემპიონატზე მან ბრინჯაოს მედალი მოიპოვა და აპრილში ევროპის სასკოლო შეჯიბრებაში მიიღებს მონაწილეობას. Data კვირაში რამდენჯერმე დადის ჭადრაკის გაკვეთილებზე. გაცდენა არ უყვარს. იცის რომ თუ იზარმაცა წარმატებული სპორტსმენი ვერ გახდება და ვერც შეჯიბრებებს მოიგებს. Მე მაქს ბევრ ტურნირზე მონაწილეობა მიღებული, მაქვს სიგელები, მედლები, დიპლომები და ახლა ბოლო ტურნირზე ვიასპარეზე იანვარში დავიკავე მესამე ადგილი და იყო კარგი ტურნირი და მე მინდა რომ გურჯანი ვასახელო. ერთ-ერთი ძლიერი სისტემა D4, D6 Gurjanis Nana Ioselianisa da Gia Georgatsis sakhelobis Chadrakis klubis khelmzvaneli 8 წლის დათაზე დიდ იმედებს ამყარებს. Gia Kitesashvilis თქმით, Mozart სპორტის სამსახეობაში განსაკუთრებული ნიჭი აქვს და ფიქრობს, რომ მალე მას მსოფლიოც გაიცნობს. მომავალი ძალიან დიდი აქვს, უკვე რა თქმა უნდა გააგრძელებს ჭადრაკზე, იმედია რომ გააგრძელებს. Ფიქრობთ, რომ გახდება ერთ-ერთი კარგი დიდოსტატი. Ძნელია ახლა იმაზე საუბარი, რომ ყველა ვერ გახდება მსოფლიო ჩემპიონი, თუმცა არ არის გამორიცხული, იმიტომ რომ აქვს ისეთი ნიჭი და პერსპექტივა. Თავარი ახლა მონდომება, მეცანეობა და სწავლა შეიძლება გახდეს კიდევაც რატომაც არა საკუთრივში. თუმცა ვიტყოდი რომ თუ ასეთი ტემპი გააგრძელებს შეიძლება გახდეს მინიმუმ დიდოსტატი. 8 წლის დათას გეგმებში კიდევ ბევრი შეჯიბრისა და ჩემპიონატის მოგება შედის. სანამ ჭადრაკის დიდოსტატი გახდება, სურვილი აქვს რომ წარმატებებით საკუთარი ქალაქი და მუნიციპალიტეტი ასახელოს.